წინასაარჩევნო კამპანიას და მაჟორიტარების კანდიდატების წარდგენას რეგიონებში აგრძელებს პარტია მემარცხენე ალიანსი. პარტიის ლიდერები დღეს ქუთაისის მოსახლეობას შეხვდნენ, სადაც თავმჯდომარემ კახაძაგანიამ და გენერალმა მდივანმა სოსო შატპერაშვილმა ქუთაისის 57 მაჟორიტარულ ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატად იურისტი ადვოკატთა კოლეგიის წევრი თამას მახარაშვილი წარადგინეს. Partis liderები ამბობენ, რომ თამაზ მახარაშვილი არ იქნება სხვა მაჟორიტარი დეპუტატებით კარჩაკეტილი და მოსახლეობასთან ინტენსიური კომუნიკაცია ექნება. როგორც წარუადგენთ თამაზ მახარაშვილის კანდიდატურას საქართველოს პარლამენტის დეპუტატობის კანდიდატად. მე მოუწოდებ ყველა ქუთაისელს, აქ მაცხოვრებელს, ხმამისცეთ ამ ადამიანს, იურისტ, ადვოკატთა კოლეგიის წევრს, რომელიც ნამდვილად ხალხის წიაღშია გაზდილის, ხალხის წიაღშია დაბადებული, დღესაც ხალხის წიაღში ტრიალებს და ჩვენი საზრით მას აქვს საკმაოდ დიდი შანსი, რომ გახდეს საქართველოს პარლამენტის წევრი. პარლამენტარებმა ჩემი საზრით არ უნდა მიცენ ისეთ დაპირებები, როგორიც შეიძლება იყოს გადახურვები და პადიესდის კეთილმოწყობის საკითხები და სანიაღვრე კოლექტორებთან დაკავშირებით. Убралот უნდა მიაქციოს ყურადღება და აღნიშნული შესრულდეს მათი მხრიდან და ჩვენი პრიორიტეტი პარლამენტარების ის არის რომ ჩვენ კანონით და სამართლით მივიღოთ ისეთი გადაწყვეტილება და სამართლებრივი საკითხები რომელიც მოქალაქეებს შეუსუბუქებს ცხოვრებას და საერთოდ არსებობას